მოგესალმებით ბიბლია ყოველდღე სახელითა მამისათა დადისათა და წმინდისა სულისათა. დღეს ვაგრძელებთ ჩვენ კითხვასწავლას წმინდა წერილის ბიბლია ძველი აღთმა წიგნი დაბადება თავი 30-ე. დაინახა რახელმა რომ შვილს ვერ უჩენდა იაკობს და შეშურდა თავისი დისა, ხო, ლიას შეშურდა. უთხრა იაკობს: მომეცი შვილები, თორემ მოკვდებიო. განურისხდა რახელს იაკობი და უთხრა: ღმერთი ხომ არა ვარ, რომელიც მუცლის ნაყოფს გიბრკოლებსო. თქვა ქალმა: აჰა, ბალა ჩემი მხევალი, შედი მასთანო და შობს ჩემს მუხლებზე, რათა შვილიერი გავხდე მისგანო. ესე იგი, ეფრემასური ამბობს, რომ სულიერი ხილვა და გონიერება პრობლემებს გართმევს, ხო? ბასილი დიდი ამბობს, ერთგულება და გონიერება ოჯახს კურთხევად აქცევს. შემდეგ მეოთხე მუხლიდან ვაგრძელებთ, მეგობრებო. მისცა ბალა თავისი მხევალი ცოლა და შევიდა მასთან იაკობი. დაორსულდა ბალა და უშვა იაკობს ვაჟი. ბასილი დიდის თქმით, ყოველი ნაყოფი ღვთის წყალობა არის. იოანე ოქროპირი ამბობს, რომ შვილი სიხარული და ოჯახის კურთხევის ნიშანია. შემდეგ მაშინ თქვა რახელმა: გამსაჯა ღმერთმა და კიდევ შეისმინა ჩემი და მომცა ვაჟი, ამიტომ უწოდა მას სახელად დანი. კიდევ დაორსულდა ბალა რახელის მხევალი და უშვა იაკობს მეორე ვაჟი. თქვა რახელმა: ღვთიური შებმით შევები ჩემს დას და დავჯაბნე კიდეც, დარქვა სახელად ვარს ნაფთალი. დაინახა ლეამ, რომ შეუწყდა შვილიერება, აიღო და მისცა ზილფა, თავისი მხევალი იაკობს ცოლად. უშვა ზილფამ ლეას მხევალმა იაკობის ვაჟი. ყოველი იოანე ოქროპირის თქმით, ყოველი სიცოცხლე ღვთის ნიშანია, ხო? ეფრემ ასური შვილი სულიერი კურთხევის მიმღები ხდება. შემდეგ მე-11 მუხლი თქვა ლეამ: ჩემმა უკაცრავად ჩემდა ბედად და უწოდა ვარ სახელი გადი. უშვა ზილფამ ლეას მხევალი იაკობის მეორე ვაჟი. თქვა ლეამ: ჩემდა ნეტარებამ, რადგან ნეტარებამ შემრაცხენ ქალები, ხო, უწოდა სახელად ვარს აშერი. გავიდა რეუბენი მკის დროს მინდორში და იპოვა მანდრაგორის ვაშლები. მოუტანა ლეას თავის დედას, უთხრა რახელმა ლეას: მიწილადე შენი შვილის მანდრაგორები. უთხრა ლეამ: არ გეყო ქმარი რომ წამართვი? ახლა ჩემი შვილის მანდრაგორებსაც მართმევ? უთხრა რახელმა: კარგი, შენთან დაწვეს ამაღამ, ოღონდ მომეცი შენი შვილის მანდრაგორები. ბასილი დიდის თქმით, სიფრთხილე და თანხმობა პრობლემების წვეთს. დაბრუნდა იაკობი საღამო ხანს მინდვრიდან, გამოეგება ლეა და უთხრა: შემოდი ჩემთან, რადგან გამოგისყიდე ჩემი შვილის მანდრაგორებით. დაწვა მასთან იმ ღამით იაკობი. უსმინა ღმერთმა ლეას. დაორსულდა ლეა და უშვა იაკობს მეხუთე ვაჟი. თქვა ლეამ: ღმერთმა გადამიხადა სამაგიერო, იაკობს რომ მივეცი ცოლად ჩემი მხევალი.
უწოდა სახელად ვარს ისაქარი. კვლავ დაურსულდა ლეა და უშვა იაკობს მეექვსე ვაჟი. თქვა ლეამ, კეთილი ხვედრი მარგუნა ღმერთმა, ახლა კი შემიტკბოს ჩემი ქმარი, რადგან 6 ვაჟიშვილი გავუჩინე. უწოდა სახელად ვარს ზებულონი. მერე შვა ასული და უწოდა სახელად დინა. გაიხსენა ღმერთმა რახელი. ეს უმცროსი ხო, რომელიც უფრო უყვარდა. უსმინა ღმერთმა მას და გაუხსნა საშო. დაორსულდა და შვა ვაჟი, თქვა ღმერთმა ამაშორა სირცხვილსო. ესე იგი ბასილი დიდის თქმით უფლის შეწენა განსასწრებს გადალახავს. სულიერი რწმენა კურთხევად იქცევა. იოანე ოქროპირი ამბობს. შემდეგ 24. უწოდა სახელად იოსები, რადგან თქვა შემძენს უფალი მეორე ვაჟსაცო. როცა რახელმა იოსები შვა, იაკობმა უთხრა ლაბანს, გამიშვით, წავალ ჩემს სამშობლოში, ჩემს ქვეყანაშიო. როცა რახელმა იოსები შვა, იაკობმა უთხრა ლაბანს, გამიშვითო, ხო? ესე იგი წავალო უკვე, ესე იგი ჩემს სამშობლოში, ხო, უკვე 2 ცოლი ყავს, ამდენი შვილები ყავს და ოჯახური მართებულობა და სიმართლე შთაგვაგონებს დაბრუნებას წმინდა გზაზე, მეგობრებო. შემდეგი 26 მუხლი. გამატანე ჩემი ცოლები და შვილები, რომელთა გულისთვის გემსახურებოდი და წავალ, რადგან შენ თავად უწყი ჩემი სამსახური როგორ გემსახურებოდი. უთხრა ლაბანმა, ნეტავ მადლივ პოვე შენს თვალშიო, მივხვდარი ვარ შენს გამო, რომ მაკურთხა უფალმა. მითხარი რას მოითხოვ, გასამრჯელოთო და მოგცემო. ანუ ეფრემ ასური ამბობს, რომ ღვთის ნება რწმენით უნდა აღასრულო. ბასილი დიდი ამბობს, რომ მოლაპარაკება ჭკუით და სიმართლით ხდება. შემდეგი უთხრა, შენ თავად უწყი როგორ გემსახურებოდი და როგორი გახდა ჩემს ხელში შენი საგონელიო. ესე იგი იოანე ოქროპირის თქმით, ხო, კაცის ღვაწლი ვერ იკარგება ღვთის ხედვის გარეშე. ხო, ცხოვრება სულიერი თვალსაზრისით უნდა შევაფასოთ. შემდეგ, რადგან ჩემამდე ცოტა ყავდა და დიდძალი შეიქმნა, გაკურთხა უფალმა ჩემი მოსვლითო. ახლა როდისღა ვიზრუნო ჩემი სახლისთვისო. უთხრა ლაბანმა, რა მოგცე? უთხრა იაკობმა, ნუ რაფერს მომცე, მოღონდ ეს საქმე გამიკეთე და მე კვლავ დამწყესავ და მოვული შენს ცხვარსო. დღეს გავივლი შენს ფარაში, ცალკე გაიყვანე ყველა დაწინწკლული და ჭრელი პირუტყვი, ყველა შავი ცხვარი, ყველა ჭრელი და დაწინწკლული თხა. ეს იქნება ჩემი გასამარჯელო. ანუ გონიერი, ნახეთ, იოანე ოქროპირის თქმით, გონიერი გეგმა წარმატების დასაწყისია, მეგობრებო. ეფრემ ასური სიბრძნე მუშაობს კურთხევად, ესე იგი კურთხევად აღწევს, ხო? სიბრძნე მუშაობას კურთხევად აღწევს. შემდეგ 33 მუხლი. ხვალ პასუხს გაგცემს, ჩემს მაგივრად ჩემი სიმართლე, როცა გასამრჯელოს გასასტუმრებლად მოხვალო. ყველა თხა, რომელიც არ იქნება დაწინწკლული და ჭრელი ან ცხვარი შავი ფერისა, ნაკურდლად ჩამითვალეო. უთხრა ლაბანმა, კეთილი აგრე იყოსო. შეთანხმება სიბრძნით უნდა განხორციელდეს, ეფრემ ასური ამბობს. ნება თანხმობა მშვიდობას მოაქვს, ბასილი დიდის თქმით. შემდეგ 35 მუხლი. უთხრა ლაბან, უკაცრავად, ცალკე გაიყვანა იმ დღეს ლაბანმა ყველა ზოლიანი და ჭრელი ვაცი,
ვაცი, ყველა დაწინწკლული და ჭრელი ნეзвი, ყველა პირუტყვი, რომელსაც თეთრი ერია, ყველა შავი ცხვარი და თავის შვილებს ჩააბარა. დააგდო ლაბანმა 3 დღის სავალი თავისა და იაკობს შორის და წევსავდა იაკობი ლაბანის დანარჩენ ფარას. აიღო იაკობმა ალვისხის ნუშის და მეკერჩხლის ნედლი ჯოხები ალაგ-ალაგ გალოპრა და ისე რომ ჯოხებს თეთრი ზოლები დააჭდა. ჩააწყო დაჭრელებული ჯოხები დასაწუნებელ გეჯებში, სადაც მოდიოდა ფარა წყლის სასმელად და მოსვლისას ესე იგი ახურდებოდა ხოლმე. ესე იგი კაცრავად ახურდა ფარა ამ ჯოხებთან და მოიგო ფარამ ხათულები, დაწიწულები და ჭრელები. გამოაცალკევებდა იაკობი ბატკნებს და აჭრელებული ჯოხებისკენ უზამდა პირს. მუქი ფერისას ყველა ლაბანის ფარაში სტოვებდა, ხოლო ესე იგი თავისი პირუტყვი კი ცალკე ყავდა და არ აჩერებდა ლაბანის ფარასთან. ჯანსაღი ფარის ახურებისასა პირუტყვის თვალწინ ჩაყრიდა ხოლმე იაკობი გეჯებში ჯოხებს, რომ ჯოხებთან ახურებულიყვნენ. თუ ფარა სუსტი იყო, არ ყრიდა, ლაბანს სუსტი რჩებოდა იაკობს ჯანსაღი. გამდიდრდა მეტისმეტად კაცი, შეეძინა დიდძალი ფარა, ყმაქალები და ყმები, აკლემები და სახედრები. შემდეგი და ბოლო მუხლი ხო 53 და ეს ბოლო მუხლი იყო, ანუ გამდიდრდა მეტისმეტად კაცი, შეეძინა დიდძალი ფარა, ყმაქალები და ყმები, აკლემები და სახედრები. მეგობრებო, ჩვენ დღეს მოვჭით 21 თავს და შემდეგ გავაგრძელებთ 31 თავს. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ. გაიხარეთ, მადლობა.